Dedekalakis meris Kakha Kaladzis ganzkhadebit Tbilisi vandalizmis faktebi gakhshirda rogorc man Tbilisis munitsipalitetis mtavrobis khdomaze aghnishna akhlad reabilitirebul da moctsregebul rekreatsiul sivrtsebshi infrastrukturis dazianeba mizan mimartulat khdeba. Tbilisi martla zalyan bevri kargi sakme gaketda, bevri proyekti ganxortsielda, es aris kuchebis reabilitatsia, parkebi, skverebi, rekreatsiuli sivrtsebis moqoba, ganakhleba, moctsregeba. Trei trei la masă de băm, ce anii de da calaki. Atunci când uam răvi gămuțoiva, uam răvi problema, tunca, ce an oelani vart, ce martebit, da, ce anii xoel driuri, cadet mul nabijebi, mi martulia, imi scenrom, calaki, gătes, upro la masă, calaki gătes, upro confortuli, acum scoare bi adamiane bistuis, da, oelani irat, chel misat domi, infrastructura ichos. Nu oelani tavari problema, rad, radet sau brodi. Romelit, salam, kine ulie, saris vandalismis pacte. Samtsuharot, salian beuri. Pacte fixir deba, vandalistan dacă ușirebi, te saris ahlad reabilitirebuli. Parkebi, squarebi, sadat, mizan mimartulat deba, infrastructuris, tazianeba. Rats ratma unda satsrenia imitom rom. Uamravit anhevi, harjeba, ancola perși. Esket deba, ყველა ფერი ჩვენთვის, ჩვენი შვილებისთვის, ამ ქალაქში მცხოვრები ადამიანებისთვის. Და მაშინ აზრი ეკარგება ყველაფერს, თუ ჩვენ ამ სიახლეებს, რეაბილიტირებულ პარკებს, სკვერებს, დავაზიანებთ, საპარკო ინფრასტრუქტურას დავანტროებთ, მცენარეებს მოვიპარავთ და სახლში წავიღებთ. Არაფერი არ გამოვა, აზრი ეკარგება ყველაფერს და მე მინდა ხო, საზოგადოებას გამოიჩინონ გულისხმიერება, მნიშვნელოვანია მხარდაჭერა და თანადგომა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ამ ყველაფერს აკეთებს არასრულწლოვნები ახალგაზრდები, რაც სამწუხაროა, და არის შემთხვევები, როდესაც ხდება კონკრეტული ინფრასტრუქტურის დაზიანება, დიდები ამას გულგრილად უყურებენ. აი ეს არის ძალიან ცუდი, მეგობრებო, და ყველა უნდა გავერთიანდეთ ამის წინააღმდეგ. Ყველა ერთიანი ძალისხმევით, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ როგორმე შევინარჩუნოთ, მოუაროთ ამ ყველაფერს. Ეს ხომ ისევ თქვენი ფულით კეთდება ყველაფერი. Ეს ხომ ისევ თქვენთვის, ჩვენთვის, ჩვენი შვილებისთვის, მომავალი თაობებისთვის კეთდება. Ახალგაზრდა იურის ასოციაციის თავმჯდომარის განცხადებით, გუშინ იუსტიციის საბჭოს მიერ თბილისის სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარედ Mihail Chinchaladze-ის დანიშნვით ნათელი გახდა, რომ ხელისუფლება ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულებას და სასამართლოს რეფორმას არაპირებს. Როგორც პრესკონფერენციაზე მიხეილ სვიმონიშვილმა აღნიშნა, იუსტიციის საბჭოს უმთავრესი პრობლემა კლანური მმართველობაა. Საია მიიჩნევს, რომ ფუნდამენტური რეფორმა უნდა ჩატარდეს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, უნდა შეიცვალოს საბჭოს წევრთა შერჩევის წესი. Ორგანიზაციაში პრობლემად მიიჩნევენ იმ გარემოებას, რომ საბჭო ბოლო ერთი წელია ხუთი არამოსამართლე წევრის გარეშე მუშაობს და პარლამენტი დამოუკიდებელი წევრების დანიშნაზე არ სრულნავს. Ცალკეული გაუმჯობესებები კანონმდებლობაში უბრალოდ არაფრის მომტანი არ იქნება, თუ ფუნდამენტური რეფორმა არ გატარდა სასამართლო სისტემაში და კლანური მართველობის კლანმმართველობას საფუძვლები არ გამოეცალა. Ის დამატებით საკითხები, რაც დისციპლინურ პასუხისგებლობაში ეხება, ასევე მოსამართლეთა დანიშნას, ასევე დაწინაურებას, ამ საკითხებთან დაკავშირებით გადაწყვეტილების მიღება, სწორედაც ეს არის ის მექანიზმები, რომლებიც აქვს კლანს და რომლითაც რეალურად ის ინარჩუნებს ძალაუფლებას, დაშვება იმის, რომ სასამართლოში ასეთი გადაწყვეტილებები იყოს მიღებული და დაშვება იმის, რომ რეფორმის გარეშე აი ასეთი ნაბიჯები გადაიდგას, ეს არის რა თქმა უნდა ცალსახად კლანისთვის სასარგებლო და შესაბამისად ხელისუფლებისთვის სასარგებლო. ერთი წელიწადია საბჭო ხუთი არამოსამართლე წევრის დანიშნვის გარეშე ოპერირებს და ძალიან მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს კვლავ იღებს ამ ხუთი არამოსამართლე წევრის გარეშე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, დანიშნები არის საკმაოდ პრობლემური საკითხი ამ ეტაპზე. Ამ შემთხვევაში მათი შერჩევა დანიშნა ხდება ისე, მოსამართლეს შერჩევა დანიშნა ხდება ისე, რომ ეს ადამიანები რეალურად აწყობს კლანის შემადგენლობას. Საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილის განცხადებით, ზოგიერთი პარტია იგივე აბსურდში ბრუნდება, რაც იყო საპარლამენტო არჩევნების შემდგომ პერიოდში. მისივე თქმით, ამ ყველაფრის მიზანია ხალხის ნების საწინააღმდეგოდ ხელისუფლების შეცვლა. შალვა პაპუაშვილი პარტია ლელოს განცხადებას ეხმაურება. უპირველეს ყოვლისა, მინდა
მადლობა გადავხადო ევროკავშირის ლიდერებს, რეგიონისთვის ამ თუ დროს ერთიანობის ჩვენებისთვის და საქართველოსთვის, უკრაინისთვის და მოლდოვასთვის ევროპული პერსპექტივის ერთხმად აღიარებისთვის. ულოცავ უკრაინას და მოლდოვას ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას. Მნიშვნელოვანია, რომ რუსული აგრესიის ფონზე ევროკავშირმა მათ ასეთი ძლიერი სოლიდარობის ნიშანი გაუგზავნა. ასევე მინდა განსაკუთრებით აღნიშნო ევროპულ საბჭოს მიერ საქართველოსთვის ავტომატური კანდიდატობის საგზაო რუკის განსაზღვრა. ყველამ, ვინც წლების განმავლობაში ევროკავშირში საქართველოს ინტეგრაციის საკითხზე მუშაობს, კარგად იცის პოლიტიკურად, ისტორიულად და პრაქტიკულად რამდენს ნიშნავს ეს გადაწყვეტილება საქართველოს ევროკავშირში მომავალი გაწევრიანებისთვის. ზოგჯერ რთულია შეამჩნიო ისტორია, როდესაც ის იქმნება. ასე შეაფასა ევროპულმა კომისიამ გუშინდელი მართლაც ისტორიული გადაწყვეტილება საქართველოს, უკრაინის და მოლდოვის მიმართ. მართლაც ჩვენს თვალწინ იქნება ევროკავშირის და ჩვენი ქვეყნის ახალი ისტორია. ერთადერთი რაც ახლა გმართებს არის ამ ისტორიის სწორად დანახვა. ევროსაბჭოს გუშინდელი გადაწყვეტილება მართლაც ისტორიული იყო. პირველ საბჭომ აღიარა სამივე ქვეყნის ევროპული პერსპექტივა, ანუ ევროკავშირი დაპირდა სამივე ქვეყანას, რომ ისინი გახდებიან ევროკავშირის წევრები, თუმცა ამისთვის სამივე ქვეყანას რეფორმების და ევროკავშირთან ინსტიტუციური დაახლოების ხანგრძლივი პროცესის გავლა მოუწევს. მეორე, საბჭომ სამივე ქვეყნის შემთხვევაში გამოიყენა პირობითობის დათქმა და სამივე ქვეყანას შინაარსობრივად თითქმის იდენტური პირობები დაუყენა. საქართველოს შემთხვევაში, როგორც სტატუსის მიღების პირობა, ხოლო უკრაინის და მოლდოვის შემთხვევაში როგორც სტატუსის შენარჩუნების პირობა. შესაბამისად, სამივე ქვეყნის ამოცანა ამ პირობების დაკმაყოფილება იმისთვის, რომ კანდიდატობის სტატუსი იყოს პირობების გარეშე. მნიშვნელოვანია, რომ ევროკავშირის გადაწყვეტილებაში უდიდესი მნიშვნელობა ენიჭება საქართველოს პოლიტიკური სპექტრის ერთიანობას ამ ისტორიულ მომენტში. სამწუხაროდ, ქართული ოპოზიციის ნაწილისთვის სენატქცეული რადიკალიზმი მათ ამ ისტორიის დანახვის შესაძლებლობას უზღუდავს და ხელს გვიშლის ქვეყნის ინტერესებისთვის გაერთიანებაში. როგორ ხდება საქართველო ამ ისტორიულ გადაწყვეტილებას? დღეს ქვეყანა მყარად დგას მშვიდობიანი განვითარების და დემოკრატიული რეფორმების გზაზე. ევროპული საბჭოს გადაწყვეტილება და ევროკომისიის რეკომენდაციები პირდაპირ აღიარებს, რომ რამდენად დიდი პროგრესი განიცადა საქართველომ ევროპისაკენ მიმავალ გზაზე ბოლო წლებში. ყველაზე მეტად რაც ხელს გვიშლის ბიზნის მიღწევაში მომავალ 6 თვეში და მომდევნო წლებში, ისევ და ისევ გათიშულობა, რადიკალიზმი, გაუტანლობა, დაპირისპირება, სიძულვილი და უიმედობა. ამ ყველაფრის ნაცვლად დღეს ყველაზე დიდი ევროპელობა და პატრიოტიზმი, თანხმობა, ერთმანეთის მხარდაჭერა და მომავლის წმენა. დღეს ევროპელობა და პატრიოტიზმი ერთი და იგივეა. მე როგორც პარლამენტის თავმჯდომარე კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, პარლამენტი მზად არის იმუშაოს იმ პრიორიტეტებზე საპასუხოდ, რომლებიც ევროკომისიის რეკომენდაციებში არის ასახული. 4 ივლისიდან 2023 წლის 4 ივლისამდე საქართველოდან ხორბლის და ქერის ექსპორტი აიკრძალა. ამ ეტაპზე შეზღუდები არ ვრცელდება სიმინდის ექსპორტზე. სოფლის მეურნეობის მინისტრის განცხადებით, რეგიონში შექმნილი ვითარების გათვალისწინებით მნიშვნელოვანია, რომ ადგილობრივი წარმოების ხორბლისა და ქერის რეალიზაცია მხოლოდ შიდა ბაზარზე განხორციელდეს. რეგიონში განვითარებულმა მოვლენებმა გარკვეული გამოწვევების წინაშე დააყენა მსოფლიოში სასურსათო უზრუნველყოფის საკითხი. განსაკუთრებით ეს ეხება მარცვლეულ კულტურებს. ჩვენ ვიცით, რომ ქვეყანაში საკმაოდ დაბალი გვაქვს ხორბლის წარმოების თვითუზრუნველყოფის მაჩვენებელი, დაახლოებით 20% ფარგლებშია და ჩვენ ძირითადად დამოკიდებული ვართ იმპორტზე. აქედან გამომდინარე, საქართველოს მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება 4 ივლისიდან ქვეყნიდან აიკრძალოს ხორბლის ექსპორტი, ვინაიდან ეხლა მიმდინარეობს მოსავლის აღების პროცესი და წარმოებული პროდუქცია მთლიანად მოხმარდეს ქვეყნის საჭიროებებს. ასევე მიღებული იქნა გადაწყვეტილება ქერის ექსპორტის შეზღუდვასთან დაკავშირებით, რათა აქაც მიღებული მოსავალი მთლიანად ადგილობრივ საჭიროებებზე იქნას მიმართული. რაც შეეხება სიმინდის ექსპორტის საკითხს, ჩვენ ვაკვირდებით მიმდინარე მოვლენებს, რა თქმა უნდა შევაფასებთ მოსავლიანობას და აქედან გამომდინარე ვიმჯერებთ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე სიმინდის ექსპორტის აკრძალვასთან დაკავშირებით.
თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლის დაარსებიდან 6 წელი გავიდა ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ინიციატივას თავდაცვის ინსტიტუტის აღმშენებლობის სკოლას, რომელმაც წელს ნატოს ინსტიტუციური აკრედიტაცია მიიღო იუბილე თავდაცვის უწყების დიპლომატიური კორპუსის აკადემიური წრეებისა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებმა მიულოცეს. Აღნიშნული სკოლა არის ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინიციატივა და ჩვენ ასევე წელს ვზეიმობთ დიდ წინსვლას, ეს არის ნატოს მიერ ინსტიტუციური აკრედიტაციის მონიჭება, რაც ნიშნავს, რომ ჩვენი კურსები უკვე ნატოს მიერ აკრედიტირებული იქნება. ეს ძალიან დიდი წარმატებაა და არა მხოლოდ ჩვენი თავდაცვის სისტემისთვის, არამედ მთელი საქართველოსთვის და მინდა ყველას მიულოცო ეს დიდი წარმატება. მოხარული ვარ, რომ ვიმყოფები თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლაში და აღვნიშნავთ ძალიან მნიშვნელოვან მიღწევას. სკოლის განვითარების საკვანძო ეტაპს, ნატოს მოკავშირეთა ტრანსფორმაციის სარდლობის მიერ სკოლისთვის ნატოს ინსტიტუციური აკრედიტაციის მინიჭებას. ამ მნიშვნელოვან მოვლენას ვულოცავ პროცესში მონაწილე ორივე მხარეს, ნატოს და საქართველოს. სკოლის გუნდს კი ვუსურვებ დასახული გეგმების წარმატებით განხორციელებას, რათა სამომავლოდ გახდეს რეგიონის მასშტაბით ცოდნის ცენტრი. მოხარული ვარ, რომ შემიძლია მივულოცო თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლას ნატოს აკრედიტაციის მოპოვება. გერმანია ამაყობს, რომ ხარს უჭერს DIB-ის სკოლას ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ფარგლებში. გერმანიის დახმარება გულისხმობს ადამიანური რესურსების კუთხით მხარდაჭერას, ფალკ ლანგეს მეშვეობითა და ფინანსურ კონტრიბუციას. DIB-ის სკოლას ვუსურებთ წარმატებას, ბევრ საინტერესო კურსსა და მონაწილეს. ჰოლანდია ეხმარება DIB-ის სკოლას ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის მეშვეობით და ასევე კლინგენდაელის ინსტიტუტთან თანამშრომლობით, რომელიც არის პროფესიონალური ანალიტიკური ცენტრი და სკოლას დახმარებას უწევს ექსპერტული ცოდნის გაზიარებითა და ტრენინგით. დიპ სკოლის იუბილეს წელს შევხვდით ამაყი, როგორც დაწესებულება, რომელმაც ნატოსგან 6-წლიანი უპირობო აკრედიტაცია მიიღო. ეს არის დადასტურება იმისა, რომ საქართველოში შეგვიძლია ნატოსთან თავსებადი ინსტიტუტების ჩამოყალიბება, ნატო სტანდარტით სწავლა, ნატო სტანდარტით მართვა ორგანიზაციის და რაც მთავარია, ჩვენ შეგვიძლია ევროატლანტიკური უსაფრთხოებას მხარი დაუჭიროთ უკვე ინსტიტუციურად და ინტელექტუალურად. გასული ერთი კვირის განმავლობაში საქართველოში კორონავირუსის 1058 შემთხვევა გამოვლინდა, 646 ადამიანი გამოჯანმრთელდა, გარდაიცვალა ორი პაციენტი. სტატისტიკა დაავადებათა კონტროლის ეროვნულმა ცენტრმა გაავრცელა. შვიდდღიანი ტესტირების დადებითობის მაჩვენებელი 1.67%-ია. პუშკინის სკვერის რეაბილიტაცია დაიწყო, ტერიტორია დამატებით გამწონდება, განახლდება საფეხმავლო, ბილიკები განთავსდება, საპარკე ინვენტარი დამონტაჟდება, გარე განათების სისტემა პროექტის ღირებულება 800,000 ლარია. ფილები მთლიანად იქნება შეცვლილი, ასევე გამწვანების თარგები, შეძლების და გვარად გაზრდილი იქნება, ახალი ხელმცნარეები დაირგება, განათების სისტემა შეიცვლება, რესტავრაცია ჩაუტარდება, იმიტომ რომ ეს ძველი კლასიკური სანათები ძალიან მოხდება არსებულ სივრცეს, თუმცა ჭირდება რეაბილიტაცია და განახლება. და მთლიანად იქნება მოწესრიგებული ოქტომბერში ფიქრობთ სამუშაოების დასრულებას და მომავალ წელს ჩვენ დაგეგმილი გვაქვს რუსთაველის გამზირის სრული რეაბილიტაცია განახლება თავისი მიწისქვეშა კომუნიკაციებით და რადგან ეს არის ერთ-ერთი ცენტრალური სივრცე თავისუფლების მოედანზე, ესეც იქნება ყველანაირად განახლებული და მოწესრიგებული. ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დატვირთული ადგილია ტურისტულად, ძალიან ბევრი უცხოელი დამცონებელი ხდება ამ ადგილზე. შესაბამისად ჩვენი მიზანია, რომ ეს ტერიტორია იყოს მაქსიმალურად კომფორტული, რაც შეიძლება მეტი გამწვანებით, იმისთვის რომ სასიამოვნო იყოს როგორც ადგილობრივი მოსახლეობისთვის აქ დასვენება, ასევე ჩამოსული სტუმრებისათვის. პირველად საქართველოში ლაშქრობის გლობალური პროექტი Highlander გაიმართება. პროექტი სვანეთში ამოქმედდება. ლაშქრობა 25-27 აგვისტოს ბეჩოდან უშკულამდეა დაგეგმილი. ეს პროექტი საშუალებას აძლევს სათავგადასავლო ტურიზმის მიმდევრებს, რომ გაიგონ მეტი საქართველოს შესახებ, გამოცადონ თავიანთი შესაძლებლობები, როგორც ლაშქრობის მიმართულებით, ასევე სხვადასხვა სათავგადასავლო პროდუქტებში. ასევე მიგვაჩნია, რომ ტურისტული კომპანიებისთვისაც დამატებითი საშუალება არის, რომ უფრო მრავალფეროვანი გახადონ თავიანთი პროდუქტები და შეთავაზონ შესაბამის ბაზრებს. შევხვდით საქართველოში მომუშავე სათავგადასავლო ტურიზმის კომპანიებს, გავაცანით პროექტის დეტალები, დიდი იმედი გვაქვს, რომ დაინტერესებიან თანამშრომლობით და რაც შეიძლება მეტ უცხოელ ტურისტს მიაწვდიან პროექტის შესახებ ინფორმაციას.
Georgian Water and Power companiis gaubtqilits qals parglebs shi skolis mosstavlerebistvis sainformatsio turebs martavs mizani bunebrivi resursebisa da sasmeli qlis gaubtqilebis nishnolobis shesakheb sazogadoebis tnobierebis amagleba. George Water and Power is საინფორმაციო კამპანიის მთავარი მხარდამჭერები და მონაწილეები მოზარდითაობის წარმომადგენლები არიან. სკოლის მოსწავლეებს საინფორმაციო ტურის ფარგლებში დეტალურად გავაცანეთ თუ როგორ ხდება სასმელი წყლის მოპოვება და წყლის დამუშავების სრული ციკლი. ფიქრობთ, ასეთი კამპანიები ხელშეუწყობს მოზარდითაობის ინფორმირებულობას და შედეგად ბუნებრივი რესურსების და ასევე სასმელი წყლის გაფრთხილებასა და დაცვას. სკოლის მოსწავლეებს მიეწოდათ ინფორმაცია წყლის რესურსების მდგრადი მართვის შესახებ, იმის შესახებ, თუ რა არის საუზო მართვა და რატო არის ის მნიშვნელოვანი, ასევე თუ რა როლი აქვთ ახალგაზრდებს და ზოგადად საზოგადოებას წყლის რესურსების სწორი, სამართლიანი და ეფექტიანი გამოყენების პროცესში. ყოველდღიურად მილიონობით ლიტრი წყალი იფილტრება და იწმინდება. კამპანიის ფარგლებში სკოლის მოსწავლეებმა დეტალურად მიიღეს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორ ხდება წყლის ხარისხის შემოწმება და ასევე მიიღეს მონაწილეობა ლაბორატორიულ კვლევებში. Ucrainis Poltavis Olkshi, Kremenchukis Savajro Center, Zerusetis Alebis Mirgan Hurcelebulis Araket, Odart Mishadegat, Dagub Ultraudenu, Batrametam, de Gaiser, de informații as Ucrainului media Urcelebs, Teșavebulia Ormuzet, Hramet, Adamieni Matkan, Octahuti, Hospitalizabulia Munacemeps, Poltavis Olko, Samfedro Administrației, Shamzvaneli, Dmitri Linini, Sagankepo, situație, Bisahamcepo, Samsahuri Urcelebs. Ucrainis prezidenti Volodymyr Zelenski აცხადებს, რომ კრემენჩუკის სავაჭრო ცენტრზე რუსეთის მიერ განხორციელებული სარაკეტო დარტყმა ევროპის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე თავხედური ტერორისტული აქტი. ამის შესახებ უკრაინის ლიდერმა ყოველდღიურ ვიდეო მიმართვაში განაცხადა. ზელენსკის ინფორმაციით, საჰაერო განგაშის გამოცხადებისას სავაჭრო ცენტრში მყოფი მოქალაქეებიდან ბევრმა შენობიდან გამოსვლა მოასწრო. დღევანდელი რუსული დარტყმა კრემენჩუკის სავაჭრო ცენტრზე ევროპის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე თავხედური ტერორისტული აქტია. მშვიდობიანი ქალაქი, ჩვეულებრივი სავაჭრო ცენტრი, შიგნით ქალები, ბავშვები, ჩვეულებრივი მოქალაქეები. საჰაერო განგაშის გამოცხადებამდე შენობაში 1000-მდე ადამიანი იმყოფებოდა. საბედნიეროდ, რამდენადაც ეს ახლა ცნობილია, ბევრმა გამოსვლა მოასწრო, მათი გამოყვანა მოასწრეს. თუმცა შიგნით კიდევ რჩებოდა ხალხი, თანამშრომლები, კლიენტების ნაწილი. ასეთ ობიექტზე დარტყმის განხორციელება შეუძლიათ მხოლოდ ყველაზე ცივსისხლიან ტერორისტებს, რომელთა ადგილი დედამიწაზე არ უნდა იყოს. Და ეს არ არის რაკეტის შემთხვევითი მოხვედრა. Ეს არის წინასწარ გათვლილი რუსული დარტყმა სწორედ ამ სავაჭრო ცენტრზე. გასმე მიმართე ამერიკის შეერთებულ შტატებს მოწოდებით, აღიაროს რუსეთი ტერორიზმის სპონსორ სახელმწიფოდ. შესაბამისი რეზოლუცია შეთანხმებულია შეერთებული შტატების სენატის კომიტეტის მიერ. იურიდიული გადაწყვეტილების მიღება კი სახელმწიფო დეპარტამენტს შეუძლია. აშკარაა, რომ ასეთი გადაწყვეტილება საჭიროა და მას მხარი უნდა დაუჭიროს მთელმა დემოკრატიულმა მსოფლიომ. Მე ამის შესახებ უთხარი გერმანიაში გამართული დიდი შვიდეულის სამიტის ლიდერებს. საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი უკრაინის ქალაქ კრემენჩუკის სავაჭრო ცენტრზე რუსეთის მიერ განხორციელებულ სარაკეტო დარტყმასთან დაკავშირებით სოციალურ ქსელ ტვიტერში წერს: საქართველოს პრეზიდენტი სრულ სოლიდარობას უცხადებს უკრაინას მორიგი სასტიკი თავდასხმის გამო. რუსეთთან ურთიერთობები ვერ დაუბრუნდება უკრაინაში ინტერვენციამდელ მდგომარეობას. ამის შესახებ დიდი შვიდეული სამიზე გერმანიის კანცლერმა ოლაფ შოლცმა განაცხადა, რომელიც წელს სამიტის მასპინძელია. როგორც ოლაფ შოლცმა აღნიშნა, როდესაც სიტუაცია იცვლება, ჩვენც უნდა შევიცვალოთ. Დახმებით შეფასებას, რომ საუბარია ძალიან გრძელვადიან ცვლილებებზე, რომლებიც გავლენას იქონიებს საერთაშორისო ურთიერთობებზე ძალიან დიდი ხნით. Სწორედ ამიტომ ნათელია, რომ კავშირები რუსეთთან ვერ დაუბრუნდება იმ მდგომარეობას, როგორიც უკრაინაში რუსეთის ინტერვენციამდე იყო, რადგან როდესაც სიტუაცია იცვლება, ჩვენ ასევე უნდა შევიცვალოთ. ყველამ ძალიან კარგად იცის ეს. კანადის პრემიერ-მინისტრმა ჯასტინ ტრუდომ რუსეთის წინააღმდეგ ახალი სანქციების შესახებ გამოაცხადა. შესაბამისი განცხადება ტრუდომ ბავარიის ალპებში მიმდინარე დიდი შვიდეულის სამიტის მიმდინარეობისას გააკეთა, სადაც მსოფლიო ლიდერები უკრაინას მხარდაჭერას დაპირდნენ იმდენ ხანს, რამდენ ხანსაც ეს საჭირო იქნება. რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა ინდონეზიის პრეზიდენტის ჯოკო ვიდოდოს მოწვევა მიიღო და ბალიზე 15-16 ნოემბერს დაგეგმილ დიდი ოცეულის სამიტს დაესწრება. ინფორმაციას რუსული მედია პრეზიდენტის თანაშემწის იური უშაკოვზე დაყრდნობით ავრცელებს. ჟურნალისტები დაინტერესდნენ, რა ფორმატში მიიღებს ვლადიმერ პუტინის სამიტში მონაწილეობას, მას პირადად დაესწრება თუ ვიდეო მიმართვის რეჟიმში. პრეზიდენტის თანაშემწე იმეც იტოვებს, რომ პანდემია საშუალებას მისცემს მონაწილეებს, რომ სამიტი ამჯერად მაინც არ გაიმართოს დისტანციაში.
ინსტანციურად დიდი ოცეული სამიტში უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმერ ზელენსკის მონაწილეობს. Ტეხასის შტატის ქალაქ სან-ანტონიოში სატვირთო მანქანაში სუმცირე 42 ადამიანის ცხედარი აღმოაჩინეს გარდაცვლილების სავარაუდოდ. Migrantები არიან, როგორც BBC ადგილობრივი მედიაზე დაყრდნობით იტყობინება, კიდევ 16 ადამიანი ჰოსპიტალიზებულია სატვირთო მანქანა სან-ანტონიოს რკინიგზასთან ახლოს აღმოაჩინეს, უცნობია, რომელი ქვეყნის მოქალაქეები არიან გარდაცვლილები.